მოგესალმებით. დღეს ალტას ვიდეო ბლოგში ქართულ ფოტოგრაფ დათო ქორიძესთან ერთად ვარ. გამარჯობა დათო. რომელიც დღეს ისაუბრებს თავის გამოცდილებაზე და ასევე გვეტყვის ყველას თუ რითი არის განსაკუთრებული iPhone 13 Pro-ს კამერა. დათო, მოდი პირველ კითხვას დაგისვამ, რაც ყველაზე მეტად მაინტერესებს. მობილური ფოტოგრაფია რატომ მაიჩიე და როდის დაიწყეს ყველაფერი? მოგესალმებით, ვიქში მიესალმებით. დღეს მაყურებელს ძალიან მიხარია, რომ ამ ვიდეოში ვიღებ მონაწილეობას. ძალიან ბევრი მიღწევის გამო, მაგრამ ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იყო, რომ თვითონ ჩვენ გარე მაინც მიდრეკილია ისე, რომ ეს გარემო, სადაც ხო მაქსიმალურად კომფორტული გავხადოთ, ხო? მე ფოტოგრაფი ვარ და ბუნებრივია მაქის პროფესიონალური კამერა თავის დიდი ლინზებით, თვითონ კამერა შეიძლება ჯამში თავის ლინზებით იწონეს 4 კილოს და მერწმუნე ამის თრევა ძალიან რთულია და არა კომფორტულია, ხო? ამიტომ მაქსიმალურად იყო ჩემი მიზანი, რომ კომფორტთან ერთად ხარისხიც არ დაამეკარგა. ამიტომ Apple-ი და კონკრეტულად iPhone-ი იძლევა ამას, რომ ერთის მხრივ აი სწრაფად იღებ შედეგს და ეს შედეგი ყოველთვის არის ხარისხიანი. სხვათა შორის Apple-ის ოფიციალურ Instagram გვერდზე თუ შეხვალთ, ნახავთ დათო ქორიძის გადაღებულ ფოტოს, რომელიც ცხეთაშია, ხო, გვერდზე გადაღებული. რატომ iPhone-ი? წლებია უკვე რაც Apple-ის და iPhone-ის მომხმარებელი ვარ, როგორც გითხარით, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ მე კომფორტთან ერთად არის ხარისხი. მაგრამ აი მე მახსოვს, რომ სულ პირველად, როდესაც ვიყიდე უკვე წლების შემდეგ iPhone X-ი, თქვი რომ აი ამაზე მეტი რაღა უნდა გამოვიდეს, ამაზე მეტი რაღა უნდა ქნას Apple-მა, რომ გავოცდეთ ხო, მაგრამ ნუ რა უკაცრავად 13 Pro Max-მა შეცვალა, მე მგონი ჩვენი ყველას ცხოვრება, იმიტომ რომ 12 მეგაპიქსელით, 2 დარვა დიაფრაგმით, wide გამოსახულებით, რომელიც საოცარ ხარისხს დებს და ჩემთვის კიდე რაც ყველაზე მთავარი იყო, ღამის გადაღების უმაღლესი კლასი, რაც ამას ნამდვილად აღზევდებოდა. და რა უნდა კითხო, ახსენე დიაფრაგმა. იქნებ მაყურებელს აუხსნა უფრო კონკრეტულად რა არის დიაფრაგმა, ვინც არის ის. ხო, ჩვენს მაყურებელს მინდა უთხრა, რომ iPhone-ი გვაძლევს მაგის საშუალებას, რომ სამი სხვადასხვა დიაფრაგმის ტიპი ქონდეს, მაგალითად ტელეფონზე 2 და 8, wide-ზე 1 და 5 და ultra wide-ზე 1 და 8, რაც ნუ აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო, როგორც ის ხაი წლების წინ, რომ შეიძლება და პროფესიონალური კამერის მახასიათებლები გაადმოსულიყო აი ამ ერთ პატარა ყუთში. მოკლედ რო აღვხსნათ დიაფრაგმის მნიშვნელობა, რაც არის, მე პირადად ვიყენებ ხოლმე ხშირად, მაგალითად პორტრეტის გადაღების დროს, როდესაც გამოსახულება არის წინა პლანზე, გაცილებით მკვეთრი და ის ფონი რაც არის, არის ბლარში. iPhone-ს რაც აქვს ყველაზე კარგი, კიდე შემდეგ ამ დამუშავების პროცესში შეგიძლია ეს ბლარიც ამუშავდეს სასრულ ხარისხამდე მიაყვანინო და უშუალოდ გააჩნია რა ამ მომენტში რა გჭირდება. ჩემთვის მაგალითად პორტრეტში იდეალური არის, როგორც გითხარით, 1 და 8-ზე ხსნის დიაფრაგმას და გამოსახულება არის გაცილებით მკვეთრი, მაგალითად პორტრეტზე როცა მუშაობ, პორტრეტზე გაცილებით მკვეთრი, უკან რაც არის ფონი, ის არის ბლარი. სხვათა შორის ბოლო პერიოდი სოციალურ ქსელში ვაკეთებ, რომ ფოტოგრაფია ძალიან პოპულარული გახდა და მიზეს ხომ ვერ ვთქვი, რატო აი ბოლო წლები რატო ესე. Ну აი ჩემი დაკვირვებით ახლა მაგალითად აი ახაც დედაის პარკში ვარ და რო გავიარო, ყოველი მეორე ადამიანი გვეთქვის, რო კითხავ რა არის შენი ჰობი, კეთოს არის ფოტოგრაფია და ყველას ჯიბეში გვიდევს iPhone-ი რა და ყველა ვიღებს და ამის მიზეზი რაც არის, მაგალითად 10 წლის წინ შენ პირადად რომ მომებოდა ფოტოგრაფიის სწავლა, ამის ეს უნდა დაგეკირავებინა მასწავლებელი, რეპეტიტორი, უნდა ჩაგედო ძალიან დიდი თანხა რესურსი მისთვის, რომ სასრული კამერა ლინზები შეგეძინა. ეხლა საერთოდ აღარ გჭირდება ამ უნარჩვევების გამომუშავება. ერთ-ერთი მთავარი რაც არის, ეს არის მონდომება და მეტი არაფერი. დანარჩენს ყველა კომფორტს, მათ შორის ლინზებსაც, მათ შორის ხარისხსაც გაძლევს iPhone. რა შეგიძლია გითხრა ღამის გადაღებას? ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება, იმიტომ რომ 13 Pro Max-მა გვაჩვენა შესაძლებლობები, რაღაცის ვარს მიღმა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მე ვიყავი მაგალითად მაღალმთიან აჭარაში, თუშეთშიც მომიწია და იქ განსაკუთრებით ლამაზი არის ხოლმე ცა. ღამის გადაღების დროს და ზოგადადაც ერთ-ერთი მთავარი პლუსი ჩემს ფოტოგრაფისთვის იყო ის, რომ სტაბილიზაციის ყველაზე მაღალი ხარისხი აქვს დღესდღეობით Apple-ს ჩამოტაშებული iPhone-ში, რაც ბუნებრივია, რომ მაგალითად აღარ ჩნდება დამატებით შტატივის დარება ღამის გადაღების პროცესში, ან როდესაც დაუშვათ დაკონებით იღებ კაც აღარ ჩნდება ტელეფონი რამეზე დატო. ოდნავ ხელის მოძრაობასაც უკვე გძნობს კამერა და ბალანსი არის იდეალური. და არ შემიძლია არ შევეხო ამ თემას, რაც არის selfie-ის გადაღება, ნუ ყველა ძალიან უყვარს და selfie-ის კამერაზე რას გვეტყვი?
მეც აი ხალხს ეს 13 Pro Max მაგის მე შემიყვარდა განსაკუთრებით ასე ჩემ თავთან პოზიციაზე ხომ დავიდა ხუმრობ მაგრამ ხო ეგ არის რა ძალიან მნიშვნელოვანი ახაც და დავშო პორტრეტის რეჟიმი როგორც წინა კამერას ესე სელფ კამერასაც აქვს და უნებრივი ახლა ვისაც უყვარს დავშვათ სელფი და შენთვის არ იყოს აი ყველა დღეს ვიღებთ ხო მაგისთვის ხარისხსაც უნებრივია წლებთან ერთად ძალიან დიდი მნიშვნელობა ამიტომ კიდევ ერთხელ აი ხაზგას მითინდათ რა რომ განსაკუთრებით მაღალ ხარისხს ფავადოთ ასე რომ როდესაც პორტრეტის რეჟიმზე საუბრობთ Apple-ის და iPhone-ის 13 Pro Max აქვს 6 სხვადასხვა რეჟიმი, მაგრამ თუ გინდა სტუდიაში მუშაობა შეგვიძლია სტუდიურ რეჟიმზე გადართო, შეგვიძლია დღის უგზე მუშაობა, დღის რეჟიმზე გადართო და ეს გაცილებით უფრო კომფორტულს ხდის დაუშვათ აი ამ მოწყობილობის ქონას. ვიდეო გადაღების შესაძლებლობებზე რა ვთქვა? მეც ხშირად ვიყენებ ხოლმე, იმიტომ რომ თუ ფეხით მიწევს სიარული, განსაკუთრებით თბილისში ძალიან ბევრ საინტერესო კადრს ნახულობ და დავუშვათ ფოტოსთან ერთად ვიდეოსაც ვიღებ ხოლმე, მაგრამ აი ამ კინემატოგრაფიულმა გადაღებამ და რეჟიმმა ერთიორად გაზარდა კიდე iPhone-ის გაყიდვები ბლოგერებში, აი ვინც კონკრეტულად ვიდეოზე მუშაობს. ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ როგორც დავშვათ სელფ კამერაზე ვლაპარაკობთ, აქაც როგორც წინა მხარეს, ასევე უკანა მხარეს შეგძლია აი ამ კინემატოგრაფიული რეჟიმით გადაღება. შენ ამ შემთხვევაში კვეთრად ჩანხარ და უკან ბლარი არის, მოკლედ აი კინო გამოსახულება გაქვს ფაქტიურად და ეს ბუნებრივად ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვის კონკრეტულად, ვინც აი ვიდეოზე მუშაობს და არა მარტო მათთვის, ახლა მე მაგალითად ფოტოგრაფი ვარ და როგორც ვთქვა, ქუჩაში რომ დავდივარ, ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე. დათო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. როგორც ავთქვათ, Apple Pro სერიის smartphone-ებით კამერის ინდუსტრიაში ახალ სიტყვას ამბობს. თუ კი დაინტერესდეს ამ მოდელით, შეგვიძლიათ მეტი დეტალური მახასიათებლებისთვის ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ გმულს. მე კიდევ დაგემშვიდობთ. ნახვამდის.